გამარჯობა. გამარჯობა, გამარჯობა. დიდი მადლობა მოგზაურობისთვის. მადლობა რომ გეთქვით. ძალიან კარგად გამოიყურებით. როგორც ყოველთვის. პირველ რიგში გილოცავთ ბოლო პერიოდში აღებულ ამომავალი მზისა და ოქროს ხილების ორდენს. ეს არის იაპონიის იმპერატორის ჯილდო, ხო, როგორც ვიცით და ალბათ ძალიან მნიშვნელოვანია უზოგადოდ ყველასთვის ასეთი ჯილდო. დიდი მადლობა, დიდი მადლობა მოგზაურობისთვის. ეს ჩემთვის ნამდვილად მოულოდნელი იყო, იმიტომ რომ ვიცი რომ ამ ჯილდოს დიდი დამსახურება ჭირდება და არაერთი და იაპონიის ურთიერთდამოკიდებულება წლების განმავლობაში ალბათ მაინც სადღაც მოლოდინს აჩენდა რომ ეს ესეც დასრულდებოდა. არ რაღაც არც ფიქრობდი ამაზე, უბრალოდ მართლა ძალიან კარგი ურთიერთობა მაქვს ამ ქვეყანასთან დაკავშირებით, როგორც ქვეყანასთან. სიყვარული გამოხატა იმაში რომ დავდგი სიზმრები იაპონიაზე. ჩემთან დასში, ჩემთან თბილისის დასში ცეკვავენ იაპონელები. ახლა ესეთი გაცვლითი პროგრამის ვაკეთებთ, ბავშვები მიდიან იაპონიაში, იაპონელ ბავშვები ჩამოდიან, უკვე მესამე წელიწადი ამას ვაკეთებთ. თქვენ სერიოზულ დამსახურება გაქვთ იაპონიის წინაშე, ასე რომ აუცილებლად გეკუთვნოდეთ ეს ჯილდო ჩემიაზე. დიდი მადლობა. არა, ახლა კი თემა რითიც დავიწყეთ ეს ჩვენ ბლოგი. ეხლა მეც რო ხედავ და გიყურებ და მაყურებელი ძალიან მარტივად ჩანს ნინო ანანიაშვილის ცხოვრება. 30 წლიანი ოჯახური ცხოვრება, შვილი, კარიერა, რომელიც კერ სრულდება, არამედ მუდმივად პროგრესირებს. და ჩვენ ესე ვხედავთ, რომ ეს ყველაფერი კარგად დაბალანსებული გაქვთ. მარტივია ეს ყველაფერი, ასე დაგვანახოთ ჩვენ ან თქვენ პირადად თქვენთვის. მართალი გითხრათ, ალბათ ეს ორმხრივი დამსახურებაა ჩემის და ჩემი მეუღლის. იმიტომ რომ პირველი არ არის ცოტა 30 წელი. 29 წელი ვართ ერთად. აი წელს შეგვისრულ და ორი დღის უკან შეგვისრულ და 29 წელია. შემდეგი წელი 30 წელი არის, რაც ერთად ვიქნებით. ეს ორმხრივი უნდა იყოს ნამდვილად, რომ მე ნამდვილად არა მაქვს ადვილი პროფესია, განსაკუთრებით ქართველი მამაკაცისთვის, რომელმაც უნდა ითმინოს, რომ სულ სახში არა ვარ, სპექტაკლები მაქვს, სპექტაკლის შემდეგ მიღება მაქვს, გასტროლებზე სულ ხან ერთი თვე, ხან ორი თვე. სანამ შესაძლებელი იყო, ყველანი ერთად ვიყავით. ურთულესი რეჟიმი ამასთან ხო? აი ყველაფერში ხელს ვიწყობდა. აი კარიერის, ჩემი კარიერისთვის ნამდვილად ქონდა უფრო მეტი ხელშეწყობა, ვიდრე მე უწყობდი მას ხელს ნამდვილად, შემიძლია ეს აღნიშნო. მე უკვე ჩვენი ცხოვრება სრულიად შეიცვალა, აი 12 წლის წინ, როდესაც გაგვიჩნდა უკვე ელენე, ხო, ჩემს გვიან გავაჩინეს შვილი. მაგრამ აბსოლუტურად ბედნიერები ვართ ორივენი და მართლა შეიცვალა ჩვენი ცხოვრება. აკდებოდა ელენეს დრო, იმიტომ რომ დედა მუდმივად ცეკავდა, დედა მუდმივად ამზადებდა. აი ხო, აქ ელენეს რთული პერიოდი ასე ვთქვათ, მაინც გარდატეხისასაკია. მაგრამ ჯერ დააკლდა და მერე გარდატეხამდე მოვიდა. დააკლდა ჩვენი ყურადღება. ისე როგორ არის, აი როგორ ქონდა, თუ სადმე დავდიოდი, მივდიოდი სანამ სკოლაში წავიდა, თითქმის უყოგან თავდამ. ანუ არ დაკლებია, ხედავ უნდა დედა ჩემი დამცინოდა, როგორც ციგნის ქალი მოკიდებული მქონდა და სულ ყველგან თან დავატარებდი. ესე იგი, ელენეს ნანახია ყველა სპექტაკლი მსოფლიოში არა ერთხელ, უკვე მეტროპოლიტენის სცენაზეც გამოსულა, ტოკიოს ბუნკაკაიკანის სცენაზეც გამოსულა, კულისებში შეიჯდა, სულ ყველა სპექტაკლს უყურებდა. თვითონ ბავშვიც ისეთი იყო, რომ აი პრობლემას არ მიქმნიდა, როდესაც ერთად დავდიოდით. დიახ, და სულ პატარა რო იყო, 3 თვის იყო, რომ მე უბრალოდ სახში წასვლას ვერ ვასწრებდი, იმიტომ რომ მე თვითონ ვაჭმევდი 1 წელიწადი. ხო და მოყავდათ ჩემთან ვაჭმევდი და მე ესე უყურებდი. ერთი ხელი, არა, კულისებში არა, ნუ ვიჯექი ლოჟაში, ლოჟებში ვიჯექი, რა მაინდა მაინც ხო ჩვენთან არ არის მიღებული ესე. ერთ ხელში მიკროფონი მეჭირა, მეორე ხელში ელენე რომ ვაჭმევდი და მე უკვე ვიდეოზე სახში. ნუ რასაკვირველია ესეც ესეც ის არის შესაძლებელი, მაგრამ რთული, საკმაოდ რთული. ეხლა როგორ გითხრათ? ასევე ჩემ დროს აკრული და ხელჩაკიდებული ვერ დაყავთ. თან ეხლა ისეთ ასაკშია, რომ გარდატეხის პერიოდი ეწყობა და ამ დროს ალბათ ბავშვებისთვის უფრო მეტად მნიშვნელოვანია მშობლებთან ერთად ყოფნა, ხო? იმიტომ რომ რთული პერიოდია. აი მე მინდა გითხრათ, რომ ამას ალბათ უფრო ჩემი მეუღლე აკეთებს ეხლა, იმიტომ რომ აბსოლუტურად მე ბედნიერი ვარ, რომ ერთად არიან და ბევრ დროს ატარებენ ერთად. ერთად უყურებენ ფილმებს, არა მარტო ბავშვურ ფილმებს კი არა, აი ყველაფერს ერთად უყურებენ. ანუ ტაბუდადებული თემა არ არსებობს ეჭა. როგორ ეხლა? ნუ მეტნაკლებად. აი ხა მაგალითად თქვათ იგივე ჩარლი ჩაპლინის ფილმები, დღეს და დღევანდელი ბავშვები არ უყურებენ, აღარ აინტერესებს. ისინი ერთად უყურებენ, მე არჩევენ, აი იგივე თქვათ ძველ როკ მუსიკოსებს ერთად არჩევენ, ვის რა უყვარს, როგორ უყვარს. აი მე ამას რო ხედავ ძალიან ბედნიერია. აღმზრდელობით ეწევა მამა ესე იგი. მე ვართო, მე ვართო. ავიდეთ მაგალითს აუცილებლად ჩვენ ალბათ მშობლებისგან ვიღებთ მაგალითს შეშემთხვევაში, ხო, როგორ ჩვენ მშობლები იქცეოთ
იყვნენ, ჩართულები იყვნენ ჩვენი აღზრდის პროცესში, შემდეგ ისე ვარ ჩვენ ან ანალოგიურად, ან ცოტა უარესად, ან კარგად. თქვენ შემთხვევაში როგორ იყო? დედა მუშაობდა თუ აქტიურად იყო მაგალითად მუშაობასთან ერთად ჩართული თქვა თქვენი აღზრდის პროცესში? ყველანი ჩემები მუშაობდნენ, ბებია, мама, დედა, ყველა მუშაობდნენ, მაგრამ მე შემიძლია თქვა აბსოლუტურად ბედნიერი ბავშვობა მქონდა, იმიტომ რომ ჩემ ძმებთან ერთად კიდე ორი ძმა იყო, ერთი გარდამეცვალა. აი, არაჩეულებრივი ის ქონდა. იცით, ახლა ოჯახს ხო არ ვირჩევთ, ოჯახი, ოჯახში ისეთი მოცემულობაა. სადაც იბადები, კიბადები. აი, ზუსტად ესე იყო, ალბათ მე იმიტომ მომწოს და მიხარია, რომ ჩემი მეუღლე ამ დეკურატღებას არ აქცევს ელენეს, იმიტომ რომ мама ჩემის ესეთი იყო. არ მახსოვს, რომ კვირა დღეს мамას არ გაეტარებინა ჩვენთან. ველოდებოდით ამ კვირა დღეს, მივდიოდით ფუნიკულიორზე, ვკატაობდით ფეხბურთს, თამაშობდით, ყველაფერს ერთად ვაკეთებდით და დანაშაულს თუ ჩავიდედით, ნუ პატარ-პატარა დანაშაულს დედა ეტყოდ, აი мамას ვეთქვი, კვირა დღეს დაშჯილი ხარ. ერთ-ერთი უნდა დარჩენილიყო სახლში და ორი მივდიოდით სასეირნოდ. ფაბოტენინო, ფეხბურთსაც თამაშობდით? ფეხბურთსაც, კალათბურთსაც, ყველაფერს თამაშობდი ბიჭებთან, იმიტომ ბიჭი მინდოდა ყოფილიყავი. იმიტომ რომ ჩემი ძმები უფროსები იყვნენ და მინდოდა მაგათთან ერთად. გამოხედი თავის პრიმა ბალერინა. ბალერინა საბოლოოდ. ხო, სა აი ესეთი ისტორია ქონდა. ამიტომ მშობლების ყურადღებას დღეს განსაკუთრებით განიცდიან ბავშვები და ეს ძალიან მნიშვნელოვანია. მინდა გითხრათ, რომ მეც ამას ვხედავ, იმიტომ რომ მშობლები დაკავებული ან რიტმი არის ძალიან დიდი ცხოვრების და არ შეიძლება, იმიტომ რომ ეს უკვე დაგვიბრუნდება. აუცილებლად უნდა მივაქციოთ ბავშვებს ყურადღება. თუმცა ფსიქოლოგები მასაც ამბობენ, შეიძლება 24 საათი არ იყოს და 10 წუთი იყოს ბავშვთან, მაგრამ ის 10 წუთი უნდა იყოს თავიდან ბოლომდე მასთან. ეს აკომპენსირებს იმ დაკარგულ დროს, რომელიც არ არის უბრალოდ. მართალია, გეთანხმებით. აი, აუცილებელია ბავშვის, აი ხა მეც რაღაც ლიტერატურები მაქვს აკითხული, იმიტომ რომ მაინტერესებდა რა როგორ. აი, თუნდაც ბავშვთან არ არის საჭირო რომ ესე ილაპარაკო. შენ შეიძლება ერთად რაღაც აკეთო და ისე ილაპარაკო. ბავშვი უფრო მეტ რაღაცას მოგიყვება შენ. უფრო დობა აქვს შენს, ვიდრე დაუჭირდა. აბა ხა მითხარი რა ხდება და ჩქარ. არ არის ისე ბავშვი მოგიყვეს. იმიტომ ხო აი, უნდა რაღაცა საერთო ენა გამოხატო თამაში. როგორც თანასწორს, როგორ რაღაცა, აი უნდა ხანდახან რთულია ხოლმე, ხო, დაღლილი ხარ, მაგრამ არ არსებობს ისეთი სიტუაცია, რომ არ მონახო საშუალება რომ ბავშვს დაელაპარაკო. მე მგონი ვალიდელ რუბრიკაში შესანიშნავი სტუმარი იქნებოდა ქალბატონ ინვარენიაშვილი, რადგან რჩევები გვაქვს მშობლებისთვის ხუთშაბათობით ხოლმე. დავიმახსოვროთ და მერე გადავწერთ. ერთი კითხვა მაქვს ელენეს, უნდა რომ სცენაზე იყოს ცხოვრების. მეც გამიჩნდა, გახდეს ბალერინა, გაყვეს თქვენს გზას. არა, ბალერინა ალბათ არა, მე არ ვიცი ვინ გამოვა, მე მგონი мамას გავლენა ისევ არის, იმიტომ რომ ეხლა იურისტობა უნდა, იურისტი უნდა რომ გამოვიდეს, მსჯელობს კარგად და ყველაფერს მისაბუთებს. ეს ნიჭი ნამდვილად აქვს. ცხენის სპორტით არის დაკავებული. ბალეტს როგორც თავისთვის ისე უყვარს სცენა. ყველაფერს უყურებს აბსოლუტურად, ყველა სპექტაკლი, ყველა ბალერინის სახელი, გვარი, ვინ რას ცეკავს, ყველაფრის საქმის კურსია. უბრალოდ მაინც იზრდება რა საკურილია ესე თეატრალურ ატმოსფეროში, შემიძლია ვთქვა. ხო და რა როგორ არ ვიცი, ეს ძალიან თული საკითხია ხო ნამდვილად. ანუ არ არის თქვენ მის არჩევანში და რაღაც კონკრეტულ გზაზე არ აყენებთ. არა, არა. სტრუქტურულადაც თვითონ ისეთი ბავშვია, უფრო ღონიერი გოგოა და ამიტომ მე ვერ ვხედავ რომ მაგას კონდეს ესეთი ბალერინის აი როგორ გითხრათ აი ეს დახვეწილობა შესახედაო მხრივ და ამიტომ არც ვაძალებ და ეხა არ ეწინება რომ გაიგოს რომ დედა ასე ამბობს თავის. არა, იმიტომ რომ თვითონაც ძალიან კარგი იუმორი აქვს და იცის რომ მე არ მინდოდა რასაც რომ ბალერინა გამოსულიყო და მამამის ეს ეჩურჩულებოდა და რა გინდაო გამოხვიდე მამ და დედამს არ გაიგოსო თქო ბალერინა მინდა გამოვიდეო და მე გავიკე და ვამბობ რაო უცბად თქვა დედა მე მინდა მომღერალი გამოვიდე კარგია ესე გამომაძახა თქო რა თქო არ გინდოდა თან მაინც რთული დატვირთ რთული ცხოვრების გამო თუ რაც აღნიშნე თქო ფიზიკური მონაცემი არ უწყობს ხოლმე იცით რა შეესაბამება ყველაფერს ხომ მნიშვნელობა აქვს ჩვენი პროფესია განსაკუთრებით ესეთია რომ აი თუ უნდა სტრუქტურა უკვე ბავშვს ეტყობა. ეს არ არის რომ აუცილებლად გამختარი უნდა იყოს. ძალიან ხშირად გამختარ ბავშვებსაც ბევრი პრობლემა აქვს. უნდა იყოს რაღაც სირბილე, უნდა მონაცემებ. თითქოს ეს ყველაფერი აქვს, მაგრამ თვითონ ძლიერი გოგოა, სხვანაირი გოგო არის და ამიტომ ვიფიქრე მუსიკალური სმენა აქვს კარგი მღერის კარგად. ხო და მაშინ მომღერალი. ამიტომ ხო რაღაც იმას ვასწავლეთ. მე მაქსიმალურად ყველაფერს ვასწავლეთ და მე რა ახალ დაირჩიოს ელენა გამოვა. შეიძლება უცბად მომდეს ექიმი გახდეს, არ ვიცი. ქაბატონინო, თქვენ ხართ ადამიანი, რომელიც ყოველთვის წინ იყურება რაღაც მიზნისკენ და თუ გაქვთ თქვენი წარმატების ფორმულა, თუ არსებობს რაღაც მანტრა, რომელიც მუდმივად აი რაღაცა წინ გიბიძგებთ და ყოველთვის იცით თქვენი გზა და მიზანი.
Ალბათ ეს მშობლებიდან მოდის ხვათაშორის. Მე მაქვს ერთი ფორმულა ცხოვრების. იყო ადამიანი. Როგორ გითხრათ, ადამიანური ადამიანი, რაც ძალიან შეათობა ხდება ხოლმე, ხარ შეხვდე ადამიანს. მიუხედავად იმისა, რომ აი ხო გეუბნები სხვადასხვა სიტუაციაში ვარ ნამყოფი, რუსეთშიც, უცხოეთშიც, საქართველოსშიც, ყოველთვის ვცდილობ, რომ გაუგო სხვა ადამიანს. ისე მე ვიყავი ოპერას და ბალეტის თეატრში და ნახე უკანაკარიდან შესული ნინო ანანიაშვილი, როგორ ესალმება დამხმარე მებაღედან დაწყებული ყველას, ყველას პირადი ცხოვრება იცის და ყველას პრობლემა იცის. ისე აი არა, რომ ერთი კაცი არ დატოვა კითხვის და ყურადღების გარეშე. აი რა შეინტერესოა, თქვენ რამას მიაქციეთ ყურადღება? იცით რომ ძალიან მომხვდა თვალში. მე არა მაქვს თეატრი მსოფლიო, სადაც მაქვს ნაცეკვი, რომ ვერ შევიდე თეატრში. აი ეხლაც რო ვიყავი 2009 წელს ვიცეკვე ბოლოს მეტროპოლიტენ ოპერაში და ეხლა მივედი უბრალოდ სტუმრად თეატრში. მილიციონერები, რომლებიც დგანან, ნუ მილიციონერი კი არა, დაცვა, გაცვის ბიჭები, რომლებიც დგანან იქთან თეატრში არუშებს, შორიდან დამინახეს, რომ მოვიდივარ და ყველა გამოცვიდნენ, რომ ნინა, ნინა და ჩამეხუტნენ და ჩემი კოლეგა ვიჩე გვერდზე იყო გაკურებული თვალებით მიხურებდა. ხო, ეს არა მარტო იმიტომ, რომ ეს პრიმა ბალერინა არა, იმიტომ რომ უბრალოდ ადამიანია. და იცით რა, იმიტომ რომ არ მეზარება მაგათთან გაჩერება, მოკითხვა. ის კი არა, დამამბარეს მეუღლესთან, ელენესთან, სახელი და გვარები ახსოვთ ყველას, ჩემიანები. თქვენ ერთი ხართ და შესაბამისად თქვენი ოჯახის წევრებიც თითო-თითო არიან და არაერთული. არა, უბრალოდ მე მართავს ამ უბრალოდ მე მიყვარს ურთიერთობა ხალხთან, აი ესეთი არა აქვს ჩემს. მე არც ეს არ გაული ადამიანს არ მივესალმები, არ მახსოვს ესეთი რაღაცა. რეკლამის როა ჩვენს ეთერში, ალბათ ნინო ანანიაშვილი არც არ მიდის ჩვენთან რჩება, რადგან შემდეგ ნაწილში უნდა ვისაუბროთ საერთაშორისო საბალეტო ფესტივალზე, რომელიც თქვენ დააფუძნეთ. აუცილებლად უნდა ვისაუბროთ ამაზე და ექსკლუზიური დეტალები იქნება ჩვენ ეს ეთერში, ასე რომ არ გადართოთ. დაგველოდეთ.